შორინა კოპალეიშვილი, საქართველოს ვირტუალური ზონის პირთა ასოციაციის თავმჯდომარე გვერდება. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან სტუმრად. ვიდრე გადავალთ როგორ გესახებათ ის წვლილი, რაც შეაქვს IT სექტორს ეკონომიკაში. პირველ რიგში მინდა დავიწყოთ იქიდან, რომ თქვენი ასოციაციის წევრმა კომპანიამ, საერთაშორისო IT კომპანიამ მოიგო დავა შემოსავლების სამსახურის წინააღმდეგ ორ ინსტანციაში. დავა ეხებოდა იმას, რომ თავის დროზე შემოსავლების სამსახურმა შეცვალა საგადასახადო პრაქტიკა, რამაც კომპანიის დაჯარიმება გამოიწვია და თქვენ ეს დავა მოიგეთ სასამართლოში. როგორ ფიქრობთ, რამდენად კარგი პრეცედენტი იქნება ეს სამომავლოდ სხვა IT კომპანიებისთვის? ანა, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემის დაინტერესებისთვის. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შევახოთ ამ პრეცედენტული გადაწყვეტილების აი მნიშვნელოვან აქცენტებს, რომელიც სასამართლოს მიერ იყო გამოვლენილი და აუცილებლად შემიძლია დადასტურებულად გითხრათ, რომ მას ექნება ძალიან ასეთი მნიშვნელოვანი როლი სხვა კომპანიებისთვის და თუნდაც იმ მიმდინარე დავებთან მიმართებაში, რომელიც ეხლა არის როგორც ადმინისტრაციულ ორგანოში, ასევე სასამართლოში. დავიწყებ იმით, რომ ეს არის ასოციაციის წევრი კომპანიის მიერ მიღებული დავა და ის მნიშვნელოვანია ჩვენთვის არა მარტო შედეგით, რომელიც დადგა და ჩვენ მოვიგეთ, კომპანია მოიგო დავა ორივე ინსტანციაში, არამედ მნიშვნელოვანია იმ განმარტებებით, რომელიც გააკეთა თავად სასამართლომ. აუცილებელია, რომ აღვნიშნოთ ამ დავაში თავად იმ სამართლებრივი მხარდაჭერის შესახებ, რომელსაც უწევდა ამ კომპანიას იურისტი გიორგი ჟუჟუნაშვილი და აუცილებლად ეს უნდა აღვნიშნოთ, თუმცა ასოციაციის როლი ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო. ჩვენ დაწყების ეტაპზე ვიყავით ჩართული. ასოციაციამ სასამართლო მეგობრის პოზიციაც წარადგინა სასამართლოში და ძალიან ამაყები ვართ, რომ ეს არგუმენტაცია იყო გაზიარებული სასამართლოს მიერ. მე გავამახვილებ ყურადღებას რამოდენიმე მნიშვნელოვან განმარტებაზე, რომელიც გაკეთდა სასამართლოს მხრიდან. პირველი ეს არის ზოგადად ალბათ აღარ შევეხები იმ დეტალებს, რომელიც ზოგადად აი ამ კომპანიების ირგვლივ არსებულ დავებს შეეხება, იმიტომ რომ ეს კომპანიაც მოექცა იმ აუდიტორული ტალღის ქვეშ, რომელიც 2021 წლის ბოლოდან დაიწყო ზოგადად ამ სტატუსის კომპანიების მიმართ და ამ კომპანიასთან მიმართებაში დავა შეეხო კონკრეტულად იმას, რომ არ ფიქსირდებოდა საქართველოში შესაბამისი პროფილური განხრით დასაქმებული პირების საკითხი. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რადგან ჩვენ სწორედ ერთ-ერთი არგუმენტი, რასაც ვასაბუთებდით, რომ კანონი არ ადგენდა ამის ვალდებულებას. საგადასახადო უწყებამ ეჭვქვეშ არ დააყენა ამ კომპანიის მიმართ საინფორმაციო პროდუქტის შექმნის საკითხი და ეს შესაბამისობად მიიჩნია შეღავათთან, მაგრამ პრაქტიკა იყო შემდეგი, რომ უწყება პოულობდა საფუძველს საგადასახადო მოთხოვნის დაყენებისთვის და სწორედ ეს იყო საფუძველი, რომ არ ფიქსირდებოდა დასაქმებულები. ჩვენი არგუმენტაცია იყო, რომ მსგავსი მოთხოვნა კანონში არ არის და საგადასახადო უწყება დაეყრდნო მეთოდურ მითითებას, რომელიც მხოლოდ მესამე მეთოდურ მითითებაში დადგინდა ვალდებულება პროფილური განხრით თანამშრომლების აყვანის, განისაზღვრა ხელფასის ოდენობა და ასე შემდეგ. და სწორედ აი ამ საკითხებთან დაკავშირებით სასამართლომ გააკეთა რამდენიმე მნიშვნელოვანი განმარტება, დეტალებში, სიღრმეებში არ შევალ, მაგრამ რომ მოიგეთ. კი, მაგრამ როგორც აღნიშნა, ეს შედეგთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი ის განმარტებები. პირველი, სასამართლო ცალსახად დაადგინა ის კრიტერიუმები, რომლებიც უნდა ეფუძნებოდეს, რომელთაც ითვლება, რომ კომპანია აკმაყოფილებს დადგენილ კრიტერიუმებს და შეღავათით სარგებლობის უფლებას და ეს იყო სწორედ ის სამი კრიტერიუმი, რომლებსაც ასევე ასოციაცია ადგენდა და ასაბუთებდა. მეორე მნიშვნელოვანი იყო სასამართლოს განმარტება მეთოდური მითითების გამოყენებასთან ზოგადად ამ დავებთან მიმართებაში. სასამართლომ ძალიან ცალსახად აღნიშნა საერთოდ რას წარმოადგენს მეთოდური მითითება და ეს არ იყო მხოლოდ
გამდავის ფარგლებში გაკეთებული განმარტება. სასამართლოს თქმით ეს არის შიდა უწყებრივი ინსტრუქცია და მას არ აქვს ნორმატიული ძალა, ან ნორმატიული აქტის ძალის მქონე დოკუმენტი არ არის. ეს არის კონკრეტული საქმიანობის ან კონკრეტული საკითხის შიდა მომწესრიგებელი გაიდლაინი, ასე ვთქვათ. და ასევე გააკეთა მითითება იმაზე, რომ დაუშვებელია აღნიშნული დოკუმენტი საფუძვლად დაედოს გადასახადის, მათ შორის შეღავათის, შეზღუდვის ან რაიმე ფარგლების დაწესებას. ეს შესაძლებელია მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს, ანუ პარლამენტის მიერ დადგენილი კანონით. ასევე სასამართლომ დაადგინა შეუსაბამობა საქართველოს კონსტიტუციასთან, კერძოდ კი მოყვანილია სამოტივაციო ნაწილში კონსტიტუციის 67 მუხლი, სადაც საუბარია, რომ ზოგადად ნებისმიერი სახის გადასახადი, მოსაკრებელი, მისი სტრუქტურა, დადგენის, განაკვეთების წესი დგინდება ისევ და ისევ მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს კანონით და შესაბამისად სამართლებრივი ბუნებით მეთოდური მითითება არ შეიძლება განმარტებებია პრეცედენტული. არ შეიძლება რომ იყოს კანონის ძალის მქონე დოკუმენტი, ხო? და მესამე ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო განმარტება სასამართლოსი ეხება ზოგადად კონსტიტუციით და საერთაშორისო სამართლის პრინციპით დადგენილ თავისუფალი მეწარმეობის პრინციპთან წინააღმდეგობა, რაც თავის მხრივ გულისხმობს, რომ თავისუფალი მეწარმეობა ეს არის მთავარი საფუძველი ჯანსაღი და სიცოცხლისუნარიანი ბრუნვის ეკონომიკური თვალსაზრისით და შესაბამისად მეწარმე სუბიექტი უნდა იყოს სრულებით დამოუკიდებელი იმის განსაზღვრაში, თუ როგორ ჩამოაყალიბოს თავისი შიდა სამეწარმეო სტრუქტურა, საქმიანობა, განსაზღვროს დასაქმებულ პირთა წრე, რაოდენობა და ასე შემდეგ, ხო? შესაბამისად ვფიქრობ, რომ აი ეს განმარტებები ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან გილოცავთ ამ გამარჯვებას, ნუ იმედია ბოლომდე ასე გააგრძელებთ და თუ კიდევ იქნება შემდეგ ინსტანცია, იქაც მოიგებთ. ნებისმიერ შემთხვევაში საინტერესო განმარტებებია და იმედი მაქვს სხვა კომპანიებსაც წაადგებათ. სავარაუდოდ ასეც იქნება, რადგან სასამართლომ ეს პრეცედენტი შექმნა და მინდა რომ მოვასწროთ ასევე ზოგადად დარგზე საუბარიც თქვენ აერთიანებთ სწორედ აი ამ საერთაშორისო IT კომპანიებს, რომლებსაც წესით ყველაზე მნიშვნელოვანი წვლილი აქვთ ამ სერვისის ექსპორტში, რასაც გვაჩვენებს სტატისტიკა და პირველ კვარტალში პრინციპში გაზრდილია წლიურ ჭრილში 266 მილიონ დოლარამდე იყო საკარაო შემოსავალი IT სექტორის, თუმცა 2023 წლის რეკორდი რეალურად შეიძლება ითქვას, რომ ვეღარ მოიხსნა. 2004-ში შკლება იყო და სავარაუდოდ წელსაც ასე იქნება. რა შეიცვალა ბოლო წლებში, როგორ აფასებთ თქვენ? ალბათ საკმაოდ ისეთი მოულოდნელი, მაგრამ სასიამოვნო სტატისტიკა და მონაცემები მივიღეთ. ალბათ დავიწყებ პირველ რიგში ვირტუალური ზონის სტატუსის მქონე კომპანიების ჭრილში. ჩვენც მივიღეთ სტატისტიკა პირველი კვარტალის ამ კომპანიების მიერ საქართველოს ბიუჯეტში შეტანილი, ასე ვთქვათ, გადასახადების თაობაზე და წინა წელთან შედარებით ეს ზრდა მართლაც ფიქსირდება. განსაკუთრებით ფიქსირდება საშემოსავლო ნაწილში, რაც მიუთითებს დასაქმების ზრდასთან, თუმცა ჩემი პირადი კომენტარი ამასთან დაკავშირებით იქნება ის, რომ აქ ალბათ იზრდება არა დასაქმებულთა რაოდენობა, აქ პირიქით კლება დაფიქსირებული, არამედ ეს ალბათ განაპირობა ხელფასის ზოგადად ზრდამ ამ სექტორში, იმიტომ რომ იზრდება საშუალო რაოდენობა რატომ შემცირდა?
იცით, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ალბათ ის მიგრაციული ბუმი, რომელიც იყო საქართველოში 2000 უკრაინის ომის დაწყების შემდეგ, ფაქტობრივად ამოიწურა, გაიცხრილა ამ მხრივ ბაზარი და შესაბამისად ამან განაპირობა უკვე მეტნაკლები სტაბილიზაცია. ვირტუალურ ზონის კომპანიებთან მიმართებაში ვფიქრობთ, ესეთი დადებითი დინამიკა ალბათ განაპირობა იმ სიცხადემ და მეტნაკლებად განჭრეტადმა გარემომ, რომელიც ბიზნესსა და სახელმწიფოს შორის დავების პროცესში საბოლოო ჯამში მეტნაკლებად ჩამოყალიბდა, იმიტომ რომ ისიც უნდა აღნიშნოთ, ჩვენ მივიღეთ გარკვეული განმარტებები უშუალოდ რა თქმა უნდა, უშუალოდ ვირტუალური ზონის სტატუსის მქონე კომპანიებთან დაკავშირებით, რაც ეხება უშუალოდ მათი ოპერირების პრინციპს, ხო, რაც აქამდე იყო ბუნდოვანი, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ კანონმდებლობა არ არის სრულად დახვეწილი, მაგრამ გარკვეული სიცხადე მათ საქმიანობაში მივაღწიეთ ჩვენ. ეს არ იყო მარტივი, ეს დაგვიჯდა წლები, საკმაოდ დიდი რესურსი, მაგრამ მეტნაკლები სიცხადე. როგორი გაქვთ, თქვათ, წლის ბოლომდე 2024-ში კლება იყო IT სექტორში. წელს როგორ ფიქრობთ, ეს კლების ტენდენცია მაინც შენარჩუნდება თუ შეიძლება იყოს რამე ზრდა, მით უმეტეს თუ საუბრობთ, რომ ბუმი, რომელიც გქონდა 2023-ში მაგალითად ამოწურული. რთულია წინასწარ პროგნოზი, იმიტომ რომ რეალურად მსგავს მაჩვენებელს ჩვენ არც ამ პირველ კვარტალში ველოდით, თუმცა ალბათ კიდევ ერთ ფაქტორს გამოვყოფ, რაც შესაძლოა უკავშირდებოდეს ამ ზრდას, ჩვენი დაკვირვებით, მათ შორის ჩვენი წევრების საქმიანობის არეალიდან გამომდინარე, ძირითადად ექსპორტი ხდებოდა ევროპის და ამერიკის შეერთებული შტატების ბაზრებზე. ეხლა რასაც ვაკვირდებით, ტენდენცია არის ზოგადად ბაზრი დივერსიფიცირების და ვაკვირდებით, რომ ხდება მათ შორის შუა აზიის, აღმოსავლეთის აზიის და მათ შორის სკანდინავიის ქვეყნების ამ ბაზრების ათვისება, რაც ალბათ არის გარკვეული ინდიკატორი იმისა, რომ რეალურად იზრდება ინტერესი ზოგადად და პირდაპირ უცხოური ინვესტიციები საკმაოდ მზარდია, რაც ჩვენ ახლა სტატისტიკა ვნახეთ 2025 წლის საქსტატის მიერ გამოქვეყნებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციები საინფორმაციო და კომუნიკაციების სფეროში არის მზარდი. თუმცა წინასწარ პროგნოზის გაკეთება ცოტათი ამ ეტაპზე რთულია, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ძალიან სწრაფი რეგიონის თვალსაზრისით იმის ფონზე, რომ რუსეთის და ბელორუსიის ბაზარი დასავლეთისთვის არის სრულად დაკეტილი და იზოლირებულია ეს ნაწილი და ჩვენი რეგიონი კვლავ რჩება ინტერესის სფეროში დადგენილი შეღავათების გათვალისწინებით, ალბათ მაინც უნდა დაველოდოთ სხვა ფაქტორებსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, არა მარტო ბიზნესის თვალსაზრისით, არამედ ამეთანხმებით პოლიტიკური და სხვა საკითხები. მაგას ყველაზე მეტად. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, საინტერესო იყო თქვენი შეფასებების და პროგნოზის მოსმენა.